შენი პირველი წარმატება კარიერაში, რამაც გაგაძლიერა, თავდაჯერებულობა შეგძინა. აი სერიოზული ნაბიჯი რომელი იყო? ალბათ რომეო და ჯულიეტა, ფრანგი რეჟისორის მიუზიკლი, რამაც ალბათ განაპირობა ის, რომ ძალიან შემიყვარდა ეს მიმდინარეობა, მიუზიკლი ამოვირჩიე. და ასევე პიროვნულადაც ძალიან გამაძლიერა, იმიტომ რომ არ იყო ადვილი თავის დამკვიდრება, მიუხედავად იმისა, რომ მქონდა ფრანგი რეჟისორის და ქორეოგრაფის მხარდაჭერა და ძალიან მოვწონდი, მაგრამ აი მართლა რომ თავი დამემკვიდრებინა, რომ აი მეჩვენებინა, რომ ვიმსახურებ და ვიმსახურებ, რომ ვიყო მთავარი როლის შემსრულებელი, ამისთვის ძალიან დიდი შრომა და რაღაცების მტკიცება დამჭირდა. და ამიტომ გამაძლიერა როგორც ვთქვათ, არა მარტო პროფესიულად, არამედ პიროვნულადაც კი.